მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას ევროპის დაისი და დღეს რასაკვირველია ჩვენს გვიწევს საუბარი დავიწყოთ ამერიკაში მომხდარ ტრაგედიაზე, კონკრეტულად იუტას შტატში ერთ-ერთი უნივერსიტეტის კამპუსში მოკლეს ცნობილი ანტილიბერალი კრიტიკოსი და კომენტატორი ჩარლი კირკი და ვისაუბრებთ იმაზე, რამ შექმნა ის გარემოება, რომელმაც გამოიწვია ასეთ ტრაგიკული შედეგი, იმაზე თუ როგორ გამოხმაურებები მოყვა შემდეგ ამას, როგორც თავად ამერიკის ლიბერალურ ნაწილში, ისე ქართულ ლიბერალურ ნაწილში და ზოგადად ეს ტენდენცია როგორ მომავალს უქადის მთელ მსოფლიოს. მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი გადაცემა იქნება იმ თემაზე, თუ რა არის ლიბერალური ფაშიზმის, როგორც იდეოლოგიის ბნელი მხარე. როგორ გადადის ის და როგორ მიმართავს ის ძველ ტოტალიტარულ ხერხებს, როგორც არის არ ვიცი, გაციმბირებიდან დაწყებული ადამიანის დახვრეტებამდე დამთავრებული, ოღონდ ეს ხდება არა ლეგალისტურ ჭრილში, არამედ ეს ხდება იდეოლოგიურ და ესე იგი გამონაკლისების ჭრილში, როცა ერთ-ერთი აქტივისტი ახორციელებს ამას, მაგრამ რამ გააჩინა ეს მდგომარეობა? იმან გააჩინა, რომ ის შემდეგ, ვინც ამას გააკეთებს კონსერვატორს, ანტილიბერალს, მოკლავს ხო იმას, აგმირებენ მერე. მიხვდი? თავიანთი ბაბლი წერს, რომ ეს იყო რაღაცა მნიშვნელოვანი მოვლენა, მან ეს ანუ ჩვენ შევედით სრულიად სხვა განზომილებაში ლიბერალური ფაშიზმისა რა. ეს იყო ფიცოს შემთხვევა, ტრამპს ესროლეს, არ ვიცი, ნუ ძალიან ბევრი გვაქვს ამ მიმართულებით წალაპარაკი. ლიბერალიზმი როგორც თანამედროვე, თუ დღეს როგორი სახითაც არსებობს, პრინციპში, რომელიც სრულად საპირისპირო არის იმ დოქტრინისა, რომელიც თავდაპირველად იდო ამ იდეოლოგიის საფუძველში, იმიტომ რომ მე მახსოვს ის პერიოდიც კი, როდესაც ქართველ ლიბერალებს, რომ ეხა აღარ იძახიან, მაგრამ ქართველ ლიბერალებიც კი ციტირებდნენ ხოლმე იმ ვოლტერს მიკუთვნებულ ციტატას, რომ მე შეიძლება შენ აზრს არ ვეთანხმებოდე, მაგრამ თავს გავწირავ, რომ შენ ეს შენი აზრი გამოხატო. და ჩვენ მივიღეთ დღეს ნეოლიბერალიზმი იმ სახით, რომ შენ აზრს დაიცავენ კი არა, შენ თუ განსხვავებულ, მცირედით განსხვავებულ, ან პოლიტიკურ შეხედულება გაქვს, ან რაღაც სოციალურ მოწყობა სხვანაირი გგონია, ან რაღაც ტრადიციული ღირებულება მოგწონს და რაღაც თანამედროვე სამოხმარებლო არა. ეს ხდება საკმარისი მიზეზი იმისთვის, რომ შენი მინიმუმ სოციალური ლიკვიდაციისთვის მზაობა გაჩნდეს, რას გულისხმობს იმას, რომ მაგალითად შენ საჯარო სივრციდან მოგკვეთონ, ამას ტაში დაუკრან და ნუ უკვე ჩვენ ჩარლი კირკის შემთხვევაში ვხედავთ იმას, რომ ამას ფიზიკური ლიკვიდაციაც შეიძლება რომ მოჰყვეს. ეს ნამდვილად ახალი მიმართულებაა, იმიტომ რომ მე მახსოვს ერთ-ერთი თეორეტიკოსი წერს, ანუ სოციოლოგიურად ხსნის ამ საკითხს, რომ ძველი ტოტალიტარული სისტემა და მას არქმევს პანოპტიკუმის საზოგადოებას, რომელიც ნიშნავს, რომ შენ თუ ადამიანზე გინდოდა რომ აზრი შეგეცვლევინებინა, შენ უნდა გაგესახლებინა ის ინდოქტრინაცია პირდაპირ დახვრეტა და ასე შემდეგ. განსხვავებით ამ ყველაფრის, აუ ლიბერალური საზოგადოება არის ფიტნეს საზოგადოებას არქმევს, სადაც შენ თუ რამე გინდა რომ ადამიანს გააკეთებინო, ეს ხდება შერცხვენით, გარიყვით და დაშეიმინგებით, როგორც იყო ეს cancel culture-ი, ხო? დაქენსელება ადამიანების ძველი რაღაცა ძეგლების ჩამონგრევა და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტია, რომ ზუსტად ეხლა ახალი განზომილება შეიძინა ლიბერალურმა ფაშიზმმა და დაიმატა ძველი ტოტალიტარული მეთოდები პირდაპირ სნაიპერების მეშვეობით, იარაღის მეშვეობით, ადამიანების განადგურება, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ არ ეთანხმებიან მათ აზრს და ისინი არიან პოპულარულები საჯარო სივრცეში. ჩარლი კირკის შემთხვევა იყო ეს, ვინც ამ ტრაგედიის შემდეგ გაიგო ჩარლი კირკი, ოკეი, მე მანამდეც ვადევნებდი თვალყურს, რეალურად ჩარლი კირკი რა იყო? არ ესეთი განსაკუთრებული ეს აკადემიური ცოდნით არ გამოირჩეოდა და რაღაცა საოცარი უნარი, ის იყო კარგი ორატორი, რომელიც აი ამ იდეოლოგიას საჯარო სივრცეში, საჯარო დებატების დროს ძალიან კარგად, ვთქვათ, აორგანიზებდა. და ძალიან პოპულარული იყო. ამან გამოიწვია მისი ლიკვიდაცია. ხო, რეალურად ჩარლი კირკი რა მეთოდსაც იყენებდა კომუნიკაციის, ეს არის ალბათ ყველაზე ლიბერალური მეთოდი და ლიბერალის მხრიდან ტაშდაკრული რაც უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგალითად ჩარლი კირკი არ ყოფილა ადამიანი, რომელიც რაღაც ცალმხრივად პოდკასტის მეშვეობით ესაუბრებოდა მაყურებელს, მას არასოდეს არ გაუკეთებია ძალადობისკენ მოწოდებები იმაზე რომ ვილაპარაკოთ, რომ აი მაგალითად მაგალითად იქაურმა TV პირველმა MSNBC-მ გუშინ როცა ესროლეს შემდეგ საგანგებო ეთერში ილაპარაკა იმაზე, რომ შეიძლებაო, თავიდან დაშვება გააკეთეს, რომ შეიძლებაო მისმა მხარდამჭერმაო საზეიმოდ გაისროლა და შემთხვევით მოხვდაო. და მერე წავიდნენ იმ განხილვაში, რომ ისო რასაც ლაპარაკობდაო, მამენტო მოსალოდნელი იყო, რომ ესე დაასრულებდაო რა. ეხლა მერე მეორე ძალიან დიდი ამბავი რომ მოყვა ამას, კი გაათავისუფლეს ეგ ჟურნალისტი, მაგრამ ნუ ხო ჩანს ძალიან კარგად მათი სახე ამით. We don't know any of the full details of this. That we don't know if this was a supporter shooting their gun off in celebration, or so we have no idea. ჩარლი კირკი რეალურად დადიოდა კამპუსიდან კამპუსში, უნივერსიტეტიდან უნივერსიტეტში, ახალგაზრდებს ელაპარაკებოდა და ღია საჯარო დებატების მეშვეობით. ანუ ეს არ იყო რაღაც ჩაკეტილი სივრცე, სადაც ეს მათი წარმოდგენით სიტყვა სიძულვილს ავრცელებდა. ანუ იქ ნებისმიერ ადამიანს შეეძლო რომ მიეღო მონაწილეობა ამ დებატებში და მისი არგუმენტი დაეფიქსირებინა, ეს მუდამ იყო გადაღებული და პირდაპირ ტრანსლირებდა ინტერნეტის სხვადასხვა პლატფორმებზე. ანუ ყველაზე ლიბერალური რაღაც, რაც არის, რომ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული, ადამიანი იყენებდა ამ უფლებას თავისუფლების ქვეყანაში, ადამიანი იყენებდა თავისუფალი სიტყვის უფლებას და მხოლოდ ამის გამო მოხდა მისი ლიკვიდაცია. რა თქმა უნდა და ჩვენ აუცილებლად ლოკალურ კონტექსტზეც უნდა გავაკეთოთ კომენტარი. ანალოგიური кейსი იყო ფიცოს შემთხვევა, სადაც სლოვაკეთში იქაურმა, ესე იგი ეგზალტირებულმა და თავგზააბნეულმა, ესე იგი რადიკალმა ლიბერალმა პოეტმა ესროლა, ანუ იქაურმა რაღაცა ლაშა ბუღაძე აბრაზნი ტიპმა ესროლა ფიცოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს ერთ-ერთი ევრობიუროკრატი ირიბად დაემუქრა, რომ ხო ნახეთ ფიცოს შემთხვევაში რა მოხდა, ესე იცის პოლარიზებულმა გარემომ და გაბრაზებულმა ლიბერალებმაო. რეალურად ხო, არ ვიცი როგორ იქნება სწორი ამის დაკომენტარება, მაგრამ ჩვენთან ხო ქართულ ლიბერალებს მე მგონი რაღაცა არ ყოფნით ან ინფრასტრუქტურა არ აქვთ, თორე მუღამი და შიდა კონსტიტუცია ზუსტად იგივე აქვთ. ეხლა კომენტარებში მაგალითად ეწერა, რომ ჩარლი კირკზე ხო ყველა ესე იგი ზეიმობს, რომ გარდაიცვალა რა პრობლემაა, იმიტომ რომ საშინელებებს ქადაგებდაო რა. და მაგათ რო შესაძლებლობა ქონდეს, ჩვეულებრივად მოკლავდნენ რა ჩვენც და იქ პოზიტივის ჟურნალისტებს როგორ ელაპარაკებიან აქციებზე. ჩვენზეც ხო დაწერეს, რომ გური და ბაჩოს იქაური ვერსია იყო ამერიკული, ანუ ჩვეულებრივად შესაძლებლობა რო ქონდეთ, მაგას იზავდნენ და ეს არის რა დეჰუმანიზაცია, ესე იგი დეჰუმანიზაცია ნიშნავს რას, რომ შენთვის ყველაფერი მოსულა იმაზე რო განახორციელო, იმიტომ რომ ის არ არის ანტილიბერალი, არ არის ადამიანი, ის არ უნდა სარგებლო, ვერ რეგისტრირდება ადამიანად, არ უნდა სარგებლობდეს ის თანასწორი უფლებებით რა. მე სულ მაგალითს ვიშველიებ ხოლმე. პირველ ყოფილ ტომს რო ეკითხებიან, რომ ბოროტება რა არისო და როდესაც ჩვენ დაგვასხმებიან თავს, აგვაოხრებენ, გადაგვწვავენ, ქალებს გაგვიპატიურებენ მეზობელი ტომიო და სიკეთე რა არისო, როცა ჩვენ დავესხმებითო რა თავსო. ზუსტად მაგ პრინციპით არიან. აქ არავითარ საყოველთაობაზე, არავითარ კოეგზისტენციაზე, კოოპერაციაზე, ანუ თანაცხოვრება, თანამშრომლობა, თანაარსებობაზე საუბარი ზედმეტია. ეს არის ძალა, რომელიც ამბობს, რომ ჩემს იქით ყველაფერი ქვაქვაზე ნუ დარჩენილა რა. ხო და თან ამას და ამას პირდაპირ სნაიპერის შაშხანებით აფიქსირებენ და მთავარი მანკიერება თან ამ იდეოლოგიის არის ის, რომ მისი არშია რაც არის, რომ ყველანაირი მარგინალური იქნება ეს მიკრო უმცირესობის აზრი იქნება თუ ასე შემდეგ, თუ ეს მიუღებელი არის აბსოლუტური უმრავლესობისთვის, ეს მაინც უნდა გაჟღერდეს. ამის საჯაროობა არის აუცილებელი, მაგრამ თუ უმრავლესობის მხრიდან მათთვის მიუღებელი რაიმე აზრი არსებობს, ის თუ ამის სპიკერი გარდაიცვლება, მოკვდება, მოკლავენ, ეს საზეიმო რაღაც არის. ამიტომ რომ გამოხმაურებებს რო გავუყრეთ, როგორც ჩვენთან, ისე იქ, ნუ იქ განსაკუთრებით იქაური ლიბერალები პირდაპირ ცეკვის ვიდეოებს და მღერიან და პირდაპირ ესეთი ზეიმი მიდის. I, on the other hand, do cheer when bad things happen to bad people. Charlie Kirk just got shot. Ah! Oh my God! Oh! not saying she deserved it, but I'm saying God's timing is always right. And goodness knows the wicked's lives are lonely. ნუ ჩვენთან ეხლა ალბათ არავინ არ ჩაწერს ეგეთ ვიდეოს, მაგრამ ნუ Facebook-ზე კომენტარები ვნახეთ ყველამ და აბსოლუტური უმრავლესობა ამ ბაბლის წარმომადგენელი ამბობს, რომ ძაღლი მიაკვეტა სულში და იმის გამო, რომ ეს ადამიანი რაღაც არ იზიარებდა ლიბერალურ შეხედულებებს სამყაროზე, ამის გამო თურმე მისი ასეთი ბრუტალური ფორმით მოკვდინება ყოფილა ძალიან მისასალმებელი და მისაღები რამ. ესენი არიან ის ადამიანები, ვინც ამბობენ, რომ გმობენ ძალადობას, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ იზმზიან თავისუფალი სამყაროსთვის, დემოკრატიული პრინციპებისთვის და რეალურად ტიპები ყველაზე მეტად გულშემატკივრობენ იმას, რომ არსებობდეს აბსოლუტური ტოტალიტარიზმი, ოღონდ ტოტალიტარიზმი, სადაც ისინი აღასრულებენ, მათ ხელში არის ამ ტოტალიტარიზმის აღსრულების ინსტრუმენტები და ძალადობის შესაძლებლობა. ამასთან გამოხმაურების ნაწილში ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ჩარლი კირკთან ერთად მისი ბოლო ტვიტიც ამას ეხებოდა, გავიხსენოთ ამერიკაში მომხდარი მეორე ტრაგედია, რომელიც საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოხდა, სადაც უკრაინიდან დევნილი ქალბატონი, ახალგაზრდა გოგო, 14 გზის ნასამართლებმა შავკანიანმა კრიმინალმა ყოველგვარი მიზეზის გარეშე უსასტიკესი ფორმით დაჩეხა და ნუ ანუ აქ ბევრი რაღაც არის, რაც განსაკუთრებით შემზარავს ხდის ამ ყველაფერს. ის რომ ამ ავტობუსში ძალიან ბევრი ადამიანი ზის და არავინ დასახმარებლად არ მიდის, არავინ არ ცდილობს რომ შეაკავოს ეს საშინელი აქტი. ამას ემატება ის, რომ არც ერთმა მეინსტრიმულმა მედიამ, ლიბერალურმა მედიამ ამაზე არ ილაპარაკა, ეს არ გააშუქა. როდესაც ამაზე ამბავი ატყდა და ეს ტვიტერით დაიწყო და ილონ მასკით დაიწყო და აქ დონაციები წავიდა და ამ გოგონას სახელის ფონდი შეიქმნა და ასე შემდეგ, მხოლოდ ამის მერე მოუწიათ, რომ კომენტარი როგორ არ უნდა გააკეთო ეგეთ რაღაცას. და იქაც წავიდა გაправება, რომ ეს ადამიანი თურმე იყო რაღაც მენტალური პრობლემების და აი რა ცუდი არის ტრამპის ადმინისტრაცია, რომელმაც მენტალური პრობლემების მქონე ადამიანს ეს კონკრეტული დახმარება არ გაუწია და ანუ მისი როგორც კრიმინალად მოხსენიება არ შეიძლება. მოკლედ, საკითხი მდგომარეობს, რაში ეს ტრაგედია და ეს საშინელი ქეისი, რომელსაც მე არ მაქვს რა ისეთი განსაკუთრებული პრობლემა, რომ რამე ისეთ რთულ კადრებს ვერ უყურო, ომის კადრებს უყურებ ხოლმე, ერთადერთი იყო მართლა რასაც ვერ შევხვედე რა, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა. ეს მოხდა აგვისტოს ბოლოს და ეხლა ხან დაჰაიპდა მედიაში, იმიტომ რომ სხვა მხრივ მიექცა ყურადღება. ეს არის 14 ჯერ ნასამართლევი და იცი რა არის მისი შეურაცხადობა ჯერ ესე არ დგინდება. მე პირდაპირ შემიძლია, ნუ ჩემი ანალიზი გავაკეთო, რომ ეს არის რასისტულ ნიადაგზე გაკეთებული დანაშაული და სარკისებრი, ესე იგი შებრუნებული ვერსიები იდება ხოლმე ეხა სხვადასხვა სოცქსელში, ანუ რა იქნებოდა ეს, რომ მაგალითად თეთრკანიან მამაკაცს გაეკეთებინა და სხვა ყველანი თეთრების ხედან და ეს შემოვიდა შავკანიანი, იმიტომ რომ თუ გახსოვს იქაური განლაგება, ყველა არის შავკანიანი და ეს ადის და ჯდება. ანუ მხოლოდ ერთი დაუცველი, ძალიან სუსტი გოგონა. ძალიან მნიშვნელოვანია იქ მიმიკები. დაჯდომისთანავე ეს ხსნის დანას, აი რაღაცა გაბრაზებული, თითქოს რაღაცა რომ მოელანა. ერთი უცნაურობა არის კიდე ამას ყოლია ნახევარ-ძმა, რომელიც ასევე დანაშაულს იხდის თეთრკანიანი მკვლელობისთვის. ანუ რასისტულ ნიადაგზე ხდება ეს დანაშაული და ზოგადად მოდი ვთქვათ, რომ რეალურად ამერიკა არის პოსტრასისტული ქვეყანა ყველა მიმართულებით, როგორც პოზიტიური დისკრიმინაციის, ისე ნეგატიური დისკრიმინაციის მიმართულებით. ანუ მან ვერ შეძლო სრული ინტეგრაცია, ასიმილაციას არ ვიტყვი, უფრო ინტეგრაციის პროცესი და დარჩა პოსტრასისტულ ქვეყნად. და პოსტრასიზმი ნიშნავს აი ამას. ერთი არის, როდესაც მაგალითად შავკანიან მოსავლეს ვერ უწერ იმ ნიშანს, რომელიც ეკუთვნის, იმიტომ რომ ეს მოეჩვენებათ მის ჩაგვრად. მეორეა, რომ დანაშაულზე სხვანაირად უნდა ირეაგირო. და მესამეა უკვე რეალობა, რომ ვერ გარკვეული ჯგუფები ვერა და ვერ იღებენ ამას მოცემულობად. შეიძლება, ნუ ბევრი ანალიტიკოსი ამბობს, რომ. რადგანაც ჯერ კიდე რასიზმი არის ცოცხალი მეხსიერების ნაწილი ამერიკაში, ანუ ჯერ კიდე არიან ცოცხლები ის ადამიანები, ვინც უშუალოდ მოესწრნენ სეგრეგაციას, მაგალითად ავტობუსში ვერ სხდებოდნენ ერთად და ასე შემდეგ. ჯერ კიდე ცოცხლები ადამიანები, ვინც ახსოვს იმაზე ხეზე ჩამოკიდებული ლინჩის წესით ჩამოხრჩობილი ბებია და ბაბუა, რა თქმა უნდა. ხო, და თუ ეს სანამ ესე იქნება, რომ ეს არა ისტორიის ნაწილი, არამედ ცოცხალი მეხსიერების ნაწილი იქნება, მანამდე რასიზმი როგორც ესეთი, ვთქვათ, ბოლომდე ვერ აღმოიფხვრება, მაგრამ ეხლა რადაც გადაიზარდა, ეს არის აბსოლუტურად პოსტრასისტული მდგომარეობა და ამერიკა სულ სხვა გამოწვევების წინაშე დგას. ეხლა მეორე საკითხი, რაზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ჩვენ როდესაც საქართველოში საუბრობენ, რომ აი საქართველო იცი, საქართველოში რუსეთის დემონიზაცია რა მიმართულებით ხდებოდა, რომ ესე იგი რუსეთი არის ვთქვათ, კანონი არ კანონობს, სიტყვის თავისუფლება არ არსებობს, ადამიანებს კლავენ, პოლონიუმი, პოლიტიკოსებს ესე დასდევენ, იმას რა ვქვია, მედია საშუალებებს განსხვავებული აზრის მქონეს ხურავენ, ჟურნალისტებს კლავენ და ასე შემდეგ. რომელიც ჯერ ეს ერთი უფრო სხვანაირად იყო და ეს კიდე ანტირუსული ისტერიის ნაწილია უფრო. მაგრამ მეორე მხრივ კიდე ნახე რა არის საინტერესო, მან ყოველთვის აშიარებდნენ რუსეთში მომხდარ რაღაცა ერთეულ кейსს, სიტყვაზე გარეთ ჩხუბს ან რაღაცას, რომელიც თითქოს განზოგადდებოდა რუსეთზე. ამ პრინციპით რომ მიუდგე ამერიკას ეხლა. ესე იგი ამერიკა, რომელიც გეუბნება, რომ ყველაზე დაცული ქვეყანა ვარ და შენ ადამიანის უფლებებს ყველაზე მეტად დავიცავ, აი უკრაინელი გოგონას, ლტოლვილი გოგონას შემთხვევაში, რომელიც გამოექცა ომს, რა მოუვიდა ხო საჯარო ტრანსპორტში, ყოველგვარი მიზეზის გარეშე დაჩეხეს. რა ხდება იქაურ მეტროებში, რა ხდება იქაურ საჯარო სივრცეში ყველა დიდ ქალაქში, იმიტომ რომ იქ არიან ეგრეთ წოდებული ეს უსახლკარო ნარკომანები, რომელსაც აქვს თავისი მიზეზი, რატო არიან ესე. ექსკლუზიურად ამერიკის სოციოკულტურული ფენომენი არის სკოლაში მასობრივი ჟლეტვა. ეგ ცალკე, არა, მე ვამბობ ყოველდღიურობა როგორია რა. მათ შორის ეგეც ყოველდღიურობა. რა თქმა უნდა, ყოველდღიურობა არის ისეთი, რომ ქუჩა არის ძალიან არ არის უსაფრთხო. რა თქმა უნდა. მიხვდი ჩემ თვალით მაგ კი ბატონო, არ არის უსაფრთხო, ამაზე შეგვიძლია, არ ვიცი, თავი ცალსახად კაცო. ამას დამატებული, ხო, ჩვეულებრივად ჩვენ ვნახეთ ტრამპის მკვლელობის მცდელობა, რომელიც როგორ გადარჩა დღემდე, ნუ ძალიან შემთხვევითობის ნაწილია მისი გადარჩენა. ვნახეთ ჩარლი კირკის შემთხვევა, ვნახეთ ასეთი დევნის და ასეთი შევიწროების მაგალითები და ევრობიუროკრატიაში კიდე აგერ AfD-ს кейსი გვაქვს და გერმანიის кейსი, სადაც ოპოზიციური პოლიტიკოსები 16 ადამიანი ერთი წლის განმავლობაში ასე გაქრა და მოკვდა. ანუ როდესაც ჰა? მაგაზე კიდე ცალკე უნდა გამოვარცხო. კი, როდესაც არსებობს პოლიტიკური კრიზისი, ევროკავშირის ინდუსტრიულ ბირთვში, საფრანგეთსა და გერმანიაში არსებობს პოლიტიკური კრიზისი, მმართველ პარტიებს, ვთქვათ, არ აქვთ ლეგიტიმაცია და ისინი არ არიან ხალხის რეპრეზენტატორები და ეს ოპოზიციური ძალები, რომლებიც ყველა მხრივ იდევნებიან, ბილბორდებზე არ აქვთ უფლება, მედია სივრცეში ვერ ჩნდებიან და ასე შემდეგ, როგორ შეიძლება სტატისტიკა იყოს ესეთი დამთხვევა, რომ 16 ადამიანი ერთი წლის განმავლობაში მოკვდეს ყოველგვარი რაღაცა მიზეზის გარეშე და 7 მათ შორის იყოს ალტერნატივა გერმანიის AfD-ს წევრი. ანუ ჩვეულებრივად ლიბერალური დემოკრატია მიმართავს მკვლელობების ძალიან ძველ, ძალიან პრიმიტიულ და როგორც ისინი ამბობენ რუსულ მეთოდებს. სანამ ამაზე გადმოვალ, მე ერთ კომენტარს კიდევ გავაკეთებ უკრაინელი გოგონას გარდაცვალებას და ჩარლი კირკზე, იმიტომ რომ ჩარლი კირკის ერთ-ერთ ბოლო გამოსვლაში ის საუბრობდა, რომ ზუსტად მაგ შემთხვევაზე, რომ როგორი საზოგადოება მივიღეთ ამერიკაშიო, როდესაც ადამიანი, რომელიც გამოექცა საომარ ზონას იმისთვის, რომ ამერიკაში სიმშვიდე მოეპოვებინა და რაღაც უსაფრთხოება და დაცულობის შეგრძნება ქონოდა, იქ გამოასწრო სიკვდილს და აქ შეეჩეხა სიკვდილს საზოგადოებრივ ტრანსპორტში, საჯარო სივრცეში, ყოველგვარი რაიმე მატრიგერებელი მიზეზის გარეშე, მხოლოდ იმიტომ, რომ იქ იმყოფებოდა იმ მომენტში. ნუ ეს განსაკუთრებული ტრაგიკული გარემოებაა. რაც შეეხება AfD-ს და ზოგადად გერმანიაში რაც ხდება მაგ საკითხს, რომელიც აგრეთვე გამოძახილი არის ხო, რაზეც დასაწყისში ვილაპარაკეთ, თუ ჩვენ და ამ მომენტში ხ ჩვენ სანამ გადაცემას ვწერთ და დღეს არის ხუთშაბათი, ამ მომენტისთვის ჯერ კიდევ არ არის დაკავებული ჩარლი კირკის მკვლელი. გუშინ დაიჭირეს ვიღაც მოხუცი კაცი, რომელიც ნუ აი პირდაპირ ჩანდა რომ შეუძლებელი იყო ეგ ყოფილიყო ის მკვლელი, რომელმაც რამდენიმე ასეული იარდის დაშორებით ან სნაიპერის შაშხანით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა ჩარლი კირკს. შემდეგ ეს გამოუშვეს და ეხლა საბოლოო განცხადება რაც არის FBI-ის არის ის, რომ კვლავ ძიება მიმდინარეობს და ჯერაც არ დაუკავებიათ, ნუ ესეც ბევრს ამბობს ალბათ მომხდარის შესახებ და იმ უსაფრთხოების ზომების შესახებ, რომელიც არსებობს. რო გადავინაცვლოთ ახლა იქ გერმანიაში. შეუძლებელი არის ამაზე ილაპარაკო, ისე რომ მასზე მხოლოდ კონსპირაციის საბურველი მოერგოს. იმიტომ რომ არსებობს რაღაცები, რაც არ არის დადასტურებული და იმაზე კი თეორეტიზაციას ეწევი და შეიძლება ამას ვიღაცამ დაარქვას კონსპირაცია, მაგრამ ის რაც ჯერ არ გამორკვეულა, რაც არ დადგენილა, რაც არ გამოძიებულა, მაგრამ აანალიზებ შენ და სტატისტიკური შეუძლებლობა არის, რომ არსებობდეს მსგავსი რამ ბუნებრივად მომხდარი. იქ ძალაუნებურად გიწევს ხო შენ რომ თქვა, რომ ანუ ეს კი ჯერ არ ამის შესახებ რაღაც ოფიციალურად დასკვნა არ დადებულა, მაგრამ არ არის ეს ბუნებრივი მოვლენა, ანუ 16 ადამიანის გარდაცვალება, საიდანაც ერთი სუიციდი არის, რომელსაც თან ამ მომენტამდე ოჯახი ვერ ადგენს რა მიზეზითაა სუიციდი. არც წერილი არსებობს, ანუ ისეთი მოულოდნელი 42 წლის ადამიანის სუიციდი არის. დანარჩენი რაც არის ამბობენ რომ აი ვიღაცები ასაკში იყვნენ და თავისი სიკვდილით გარდაიცვალნენ. ხო ნუ კი ბატონო, ყველაფერი ხდება, იქ ვიღაცა არის 50 წლის, ვიღაცა არის 60 წლის, ვიღაცა არის 70 წლის, ხო? ყველაფერი ხდება. მიუხედავად იმისა, რომ გერმანიაში ცხოვრების ხარისხი შედარებით მაღალი არის და ქრონიკული დაავადებების მართვაც ცოტა სხვანაირია. მაგრამ როდესაც ამის შესახებ არ ისმევა კითხვა, ეს რო არ ხდება მედიაში ჰედლაინი. ანუ მე ეგრევე გამახსენდა მაგალითად აი ზურაბ ჟვანიას მკვლელობის მეორე დღესვე რო დაიდო განცხადება, რომ ეს არ ყოფილა მკვლელობა და იყო შემთხვევითობა. ანუ ანალოგიურად, ანუ ამდენი ადამიანი მოკვდა და მაინც ოფიციალური განცხადებები არის ის, რომ ეს არის შემთხვევითობა. ანუ ამაზე გამოძიება არ იწყება. ანუ ჩვენ ამაზე რაღაც სერიოზულ საქმის წარმოებას არ ვიწყებთ. ეს ყველაფერი აჩენს ძალიან დიდ კითხვის ნიშანს, რასაკვირველია და ერთადერთ შესაძლებლობას ანალიზისთვის, რომ ეს არის რაღაც სქემის ნაწილი. ვის შეიძლება ჭირდებოდეს ამ სქემის ამოქმედება? ანუ ისევ მივდივართ ჩვენ deep state-თან. რატომ მივდივართ deep state-თან? იმიტომ რომ ყველაზე ხელისშემშლელი ამ შემთხვევაში გერმანიაში, რომ გერმანიამ ისეთი ფუნქციონირება გააგრძელოს, როგორც აქვს მას ამერიკისთვის იდეალური ვასალი ქვეყნის ფუნქციონალი. ამას ერთადერთი ვინც ემუქრება არის ყველაზე მზარდი მხარდაჭერის მქონე პარტია AfD და მისი წევრების ასეთი პანტიპუნტით გარდაცვალება ყველა ვარიანტში უნდა იყოს რაღაცა წითელი სიგნალის ჩართვის და განგაშის ზარების ჩამოკრის წინაპირობა. და ამაზე მედიაში მინიმუმ უნდა იყოს საუბარი, მაგრამ როგორ უნდა იყოს საუბარი, როდესაც ეს ადამიანები დეჰუმანიზებულები არიან, ამაზე ამბობენ, რომ ეს შენ არ შეგიძლია რომ მოხვიდე და ხალხს ელაპარაკო საზოგადოებრივ. არა, მათი სიკვდილი არ არის პრობლემა. პირიქით, კარგია ლიბერალების აზრით. სხვათა შორის მე ეხლა ცოტა თემიდან გადავუხევ, რა თქმა უნდა, სრულად გეთანხმები და ნუ ამაზე მე მგონი ორი აზრიც არ არსებობს. ეხლა 16 ადამიანის ესე გარდაცვალება მინიმუმ კითხვის ნიშანს აჩენს და მინიმუმ უცნაურია თუ არა პირდაპირ მკვლელობა და სასტიკი დანაშაული. მე იცი რაზე მინდა გავაკეთო კომენტარი, შენ ალბათ ხშირად მოგისმენია ქართველი ლიბერალები იყენებენ მსგავს ექსპერიმენტს, ესე იგი რაღაცის ასახსნელად, რომ არსებობს გალია, სადაც სხედან მაიმუნები, კიდია ბანანი, ვინც ამ ბანანის ასაღებად მიდის, მას წუწავენ თუ ცემენ. შემდეგ თვითონ მაიმუნები იწყებენ იმის ცემას, ვინც ამ ბანანს შეეხება, სხვა მაიმუნი. შემდეგ თითო-თითო მაიმუნს ცვლიან და ბოლოს რჩება მაიმუნების ის პოპულაცია, რომელმაც არ იცის ამ ბანანს რატომ არ უნდა შეეხოს, მაგრამ არ ეხებიან. ესე იგი, ლიბერალები ამ თეორიას იყენებენ იმის დასახსნელად, რომ ადამიანები აკეთებენ იმას, რაც არ იციან რატო უნდა გააკეთონ, მაგრამ ბრმად მიყვებიან. მე რა მაინტერესებს, ზუსტად ეს თეორია არ ასახავს მათ ვითარებას, რატომ არ მოსწონთ რუსეთი. უკვე აღარ იციან, მაგრამ რატომაც არ მოსწონთ, ის ხდება დასავლეთში. მკვლელობები, შეკვეთილი მკვლელობები, პოლიტიკოსების ესე გარდაცვალება, პირდაპირი დადასტურებული სნაიპერის შაშხანით მიერ რაღაცა გაჩუმებული აზრები, საჯარო სივრცე სრულად ოკუპირებული დამნაშავეების მიერ, ომი, ანუ დაუცველობა, სიტყვის თავისუფლების სრული იგნორირება, ანუ ის, რის გამოც არ მოსწონდათ რუსეთი, ის ხდება ეხლა დასავლეთში და პრინციპ, მაგრამ მაინც რუსეთი რჩება ეს დემონიზირებულ რამედ. თორემ მე კი არა ვაქებ ამ შემთხვევაში რუსეთს. მე მგონი ეგ შორსაც არ გვინდა წასვლა, იმიტომ რომ ჩვენ ქართველ ლიბერალები მაგას ვამბობ, მერე ჩვენ კონტექსტზე ვამბობ, რომ აი რუსოს რო ეძახიან რუსული მთავრობა, კი, ან მანდ ხო არგუმენტი მაგას ვამბობ, მაქედან გამომდინარე ვლაპარაკობ. მანდ არ არსებობს არგუმენტი, ეს არის უბრალოდ ინსტრუმენტი ზიზღის დასათესად. როდესაც შენ არ გაქვს არგუმენტი, შენ შეგიძლია რაღაცა იარლიყი მიარტყა ადამიანს, ეს იარლიყი იმეორო იქამდე, სანამ ვიღაცას არ დააჯერებ, რომ ასე არის. მარტო ამ განტოლებით მოქმედებენ ეს ადამიანები, ეს არის ზუსტად ჩვენ რაც გვაქვს ამ პოლიტიკურ აქტივიზმში, იმიტომ რომ არანაირი დასაბუთება იმისა, ლიბერალი აქტივისტი, მაგალითად, პოზიტივის ჟურნალისტს რატო აგინებს, რატო იწევს მისკენ საცემრად და ამას არ აკეთებს მთავარი არხის თუ TV პირველის თუ სხვა ფორმულას თუ სხვა ოპოზიციონერი ჟურნალისტების მისამართად არ არსებობს, მაგალითად, როდესაც საპირისპირო ხდება, იქ ტყდება ერთი ამბავი, რომ აი მედიაზე ზეწოლა, ეს არის კიდე ერთი რეპრესიების დადასტურება და ასე შემდეგ. ოღონდ ჩვენ ბევრად უარეს საპირისპირო ფაქტები გვინახავს, ხო, სადაც მაგალითად ოპერატორი ოპოზიციური არხის თავს დასხმია ადამიანს და იმას რო უპასუხია, ის ადამიანი გაუმტყუნებიათ, ხო, მერე. ყოველგვარი არგუმენტის გარეშე უაპელაციოდ ამბობენ, რომ ანუ ყველა, ვინც საჯაროდ ქართულ ოცნებას ხარი დაუჭირა, მოვადრო და გაგასამართლებთ. ოღონდ რაზე უნდა გაასამართლონ ეს ადამიანები, ანუ ვიღაცას ხო უნდა ქონდეს წარმოდგენა მაინც, რომ აი რა, მოის რა მუხლით ვასამართლებთ. ბაჩო, ეგ კიდე ცალკე საკითხი ხა მე მგონია, რომ ეგ საერთოდ სიგიჟის ნაწილია. ეგ საერთოდ სხვა ოპერიდან არის რა, იმიტომ მაგათ სიტყვას საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ალეკო ელისაშვილი, რომელიც მიტინგის დროს გახარიას ეუბნება, რომ როგორ შეიძლება ეს ვინმემ გაპატიოს, რანაირად გძინავს თვალები რო დათხარე ბავშვებსო. შენ სირცხვილი ხარ, აუცილებლად პასუხს აგებო. თვითონვე გამოაცხადა, რომ გახარია საქართველოსთვის და ლელოს საერთო კანდიდატი, ანუ თანამშრომლობს იმ პარტიასთან, გახარიასთან, რომელსაც ეუბნებოდა, რომ როგორ შეიძლება ეს ვინმემ გაპატიოს, როგორ შეიძლება არ დაისაჯო და როგორ გძინავს. ეს პოლიტიკური ბრძოლის ნაწილია მათი მხრიდან და ნუ რიტორიკულია და ესე უნდა იძახონ. ეხა ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელი რომ ამბობს, რომ ქუჩაში ვერ უნდა დადიოდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლებიო და ეს პოლიტიკური ბრძოლის ნაწილია, მაგრამ თვითონ რეალურად რისიც წამთ ხო ლიბერალებს, ეგ არის საინტერესო, მართლა რისიც ჭერათ. და ეს არის დაახლოებით რა, დევნა, ჩვეულებრივი დევნა განსხვავებული პოზიციის და განსხვავებული აზრის. მეორე მსოფლიო ომის მერე თუ ფაშიზმი როგორც სოციალური წესრიგი სადმე განხორციელდა, ეს არის ყველა ის ქვეყანა, სადაც ლიბერალურმა იდეოლოგიამ მოიკიდა ფეხი მცირედით თუ დიდით საზოგადოებაში. ლიბერალური დემოკრატია მთელი თავისი არსით განხორციელდა. კი ბატონო. ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ჩვენი გადაცემის თემა რაც იყო, ესე იგი, ლიბერალური დემოკრატია, რომელიც შეზრდილია მემარცხენე ვულგარულ მემარცხენეობასთან, რასაც ქვია კულტურული მარქსიზმი, ანუ იდენტობების თეორიად რო დაიტოვეს მარქსიზმი და გამოაცალეს ეკონომიკური საფუძველი, ესე იგი ლიბერალური დემოკრატია, ნეოლიბერალური ეკონომიკა და კულტურული მარქსიზმის აი ეს სინთეზი გადაიქცა ჩვეულებრივად ფაშისტურ მოდელად, რომელიც გარდა იმისა, რომ საჯარო სივრციდან აგდებს, აქენსელებს და რიყავს ადამიანებს, ამას ამატებს იარაღს და პირდაპირი გზით მკვლელობას. მიხვდი? ყველაზე ამ ჟანრის, ვთქვათ, კლასიკაში ყველაზე უცნაური და ყველაზე ტრაგიკული ის არის, რომ მაყურებლები იქითა მხრიდან, პირიქითა მაყურებლები ამაზე ტაშს უკრავენ. ესე იგი, მათი მხრიდან აღქმული რეალობა ისეთია, რომ ანტილიბერალი, წარმატებული მოდებატე, ვთქვათ, წარმატებული პოლიტიკოსი, წარმატებული კონსერვატორი, რომელსაც მოკლავენ, ეს მხოლოდ გასახარი ამბავია მათი მხრიდან და ესეთი დისკურსი მივიღეთ ჩვენ. ამიტომ ეს გასანეიტრალებელია აუცილებლად და საქართველოში ეტყობა ნიშნები რა მიმართულებით. მათ შეიძლება არ აქვთ რესურსი, მაგრამ აქვთ სურვილი. საშინელი, დაუცხრომელი სურვილი და ამას არ უარყოფენ, გამოხატავენ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლიბერალიზმი, რომელიც შენიღბული არის შემწყნარებლობის იდეოლოგიის ქვეშ, რეალურად არის ყველაზე შეუწყნარებელი სექტის მკვებავი და ზუსტად ეს შეუწყნარებლობა არის, როდესაც შენ შეგიძლია შენი აზრის საპირისპირო აზრზე მყოფი ადამიანის მოკვლა გაგიხარდეს მხოლოდ ამ აზრის განსხვავების გამო, ამ მიუღებლობის გამო, შენთვის აღმოჩნდეს ის, რომ ვიღაცის მოკვდინება ბუნებრივი თუ ძალადობრივი მეთოდით იყოს გასახარი მარტო იმიტომ, რომ ის შენ არ გეთანხმებოდა რაღაც მოსაზრებებთან დაკავშირებით და ნუ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ფაშიზმი სხვა არაფერია, გარდა ის, რომ ადამიანი, რომელიც შენთვის რაიმე ტიპის მიუღებლობას წარმოადგენს, მისი სიკვდილი იყოს გასახარი. საქართველოში რასაკვირველია, ამის ძალიან მცირე მაგალითები გვაქვს, იმიტომ რომ ეს საზოგადოება არ არის, რომ რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს მიკროსოციუმი, რომელსაც მსგავსი ნებები აქვს და რომელიც ამ ლიბერალიზმით არის მოწამლული, მაგრამ ამასაც რასაკვირველია აუცილებლად ჭირდება როგორც ერთი პოლიტიკური სწორი გააზრება და მეორე იმ ინსტრუმენტების შემუშავება, რომელიც მოახერხებს, რომ ეს მზარდი არ იყოს და ეს როგორღაც მაინც თუ მოკვეთილი არა, განრიდებული მაინც იყოს სრული საზოგადოებისგან, იმიტომ რომ მსგავსი მანკიერება ყოველთვის იქნება მშობელი იმ მანკიერების, რომელიც ან მისგან განსხვავებული აზრის გამო ადამიანს მოკლავს, ან ამ მკვლელობას გაამართლებს. ამიტომ ჩვენ ყველანაირი ვალდებულებაც და მოვალეობაც რიგითი მოქალაქე იქნება თუ აღმასრულებელი ხელისუფალი, უნდა იყოს ის, რომ მსგავსი რამ საქართველოში გახდეს შეუძლებელი. დღეს ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ კვირა დღეს საღამოს 9 საათზე კვლავ პოსტივის ეთერში ნახვამდის.